Ისიახლებს წარმოგიდგენთ იარაღის რეკლამა ამერიკულ გაზეთს ძვირად დაუჯდა სტემფორდული გამოცემა იძულებული გახდა მკითხველისთვის ბოდიში მოეხადა მას შემდეგ რაც სტატიები სენდი ჰუკის სკოლაში მომხდარი ტრაგედიისა და იარაღის რეკლამის შესახებ ერთგვერდზე განათავსა ერთ სტატიაში მოთხრობილი იყო რომ სასწავლებელში მომხდარი ტრაგედიის შემდეგ სწავლის პროცესი განახევრდა იმავე გვერდზე განახდა იმავე გვერდზე მკითხველს კოლექციური და ანტიკვარული გამოფენის შესახებ აცნობებდა სარედაქციო პოლიტიკა მკითხველის სხვა და კრიტიკა გამოიწვია რედაქციამ ბოდიში თავისივე გვერდებზე მოიხადა.